ძალიან სამარცხვინოა და პირველ რიგში ამ სამარცხვინო ლაქას ვერ ჩამოირაცხავს ერთ-ერთი უმრავლესობის წევრი, მათ შორის განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ბატონი პაპუაშვილი, მისი სამარცხვინო განცხადების გამო დღეს დილას. იმიტომ რომ თუ მას გონია და უმრავლესობას გონია რომ ეს ყველაფერი არის შიდა პოლიტიკური დღის წესრიგი, ეს კიდევ ერთი გამოვლინებაა კოლაბორაციონიზმის, იმიტომ რომ ეს ეხება უკრაინას, ეს არ ეხება პროცედურულ საკითხებს, ეს არ ეხება შიდა დაპირისპირებას, ეს ეხება უკრაინას იმას, რომ დღე-დღეზე არამხოლოდ აი რამდენიმე საათში შესაძლებელია რუსული დივერსიული ძალები შევიდნენ კიევში, ადამიანები, ჩვენი მეგობრები, მოქალაქეები, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები არიან საფრთხის ქვეშ, მიდის ფართომასშტაბიანი ოკუპაცია უკრაინის და ჩვენ რა გსურდა? ჩვენ გსურდა ის, რომ რიგარეშეს ხტომი დაგვეფიქსირებინა ჩვენი მხარდაჭერა, გაგვეხსნა სესია უკრაინის და საქართველოს ჰიმნით, ფეხზე წამოდგომით მიგვეგო პატივი დაღუპული მებრძოლებისთვის, რომლებიც რეალურად თავსდებენ მათ შორის საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. ჩვენ გვინდოდა მიგვეღო ერთობლივი განცხადება იმაზე, რომ ჰუმანიტარული დერეფანია აუცილებელი, რომ ჰუმანიტარულად დავეხმარებით ყველანაირად უკრაინას. საპირისპიროთ რა მივიღეთ? მივიღეთ გაცვეთილი, უაზრო, რაღაც ვიწრო სეგმენტზე გათვლილი ფრაზები, რომელიც გულისხმობს იმას, რომ თურმე პაპუაშვილს მიანიჭა ვინმე მანდატი ბიძინა ივანიშვილის გარდა, რომ ეს დარბაზი დღეს არ გააღოს. ჩვენ ამ განცხადებას თუ დარბაზს არ გააღებენ, რა თქმა უნდა, ეს არის კანონის დარღვევა. ჩვენ ამაში სრულიად ოპოზიციური სპექტრი ვართ ერთიანი. ჩვენ მაინც მივმართავთ საზოგადოებას დღეს და ეს იყოს მათი, ასე ვთქვათ, სინდისე, სირცხვილზე და მთელი მსოფლიო, მათ შორის ჩვენი უკრაინელი კოლეგები, ყველა საელჩოები დღეს გაიგებენ იმას, რომ საქართველოს პარლამენტმა კიდევ ერთი სირცხვილის დღე გამოაცხადა, უმრავლესობას გულისხმობ, როდესაც გადაწყვიტა, რომ ამ დარბაზში თუნდაც უმცირესობის მიერ არ ყოფილიყო ჩატარებული სხდომა, უკრაინის ჰიმნი, და ეს არის სირცხვილი, ის სირცხვილი, რომელსაც ვერასოდეს ვერ ჩამოირეცხავენ. უფლება იმის, რომ დარბაზი არ გააღოთ, არ აქვთ. ამიტომ პასუხი იქნება ის, რომ ბატონი პაპუაშვილი არავინ არ იქნება ისტორიისთვის ძალიან მალე, ხოლო ის მეომრები, ვინც რუსულ ხომალდებს ეუბნებიან იმას, რასაც ეუბნებიან, იქნებიან გმირები. აი ეს იქნება პასუხი მათთვის. მე ძალიან მინდა ჩემი დიდი პატივისცემით და ღრმა პატივისცემის მიუხედავად ყველა ჟურნალისტის მიმართ, მათ შორის სამთავრობო არხების ჟურნალისტების მიმართ. მე ვარ ადამიანი, რომელმაც დიდი ხანი გაატარა უკრაინაში, მყავს იქ მეგობრები, რომლებსაც ახლა მეუღლეები, შვილები ყავთ ფრონტზე და უკრაინას და კიევს იცავენ. ამიტომ ძალიან გთხოვთ, ჩემი თხოვნა იქნება პროპაგანდისტული კითხვების გარო თავი შეიკავოთ. საქართველოს თავისუფლებისთვის დღეს იბრძვიან უკრაინელები. ძალიან გთხოვთ, დაფიქრდეთ იმაზე, რას გადის ჩვენი უკრაინის, ასე ვთქვათ, თითოეული მეგობარი და მოქალაქე. არი ფიქროთ, რას ფიქრობს შალვა რამიშვილი, იმედის ლიდერშიპი, ამ პოზიტივის ლიდერშიპი. დაფიქრდეთ იმაზე, როგორ არიან დღეს მეტროებში ჩვენი მეგობრები უკრაინელები. მეგობრებო, ჩვენი თავისუფლება დღეს გადის უკრაინაზე, ზელენსკის ბრძოლაზე, თითოეული მებრძოლის ბრძოლაზე. ჩვენ უნდა ვიყოთ ანტიპუტინისტურ კოალიციაში, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა ვიბრძოლოთ თავისუფლებისთვის ყველანაირი ხერხით, რაც გვაქვს. მე გთხოვეთ თქვენ, ამიტომ მე გიორგი კანდელაკის სიტყვები ამ შემთხვევაში არ მაინტერესებს, მე გითხარით ჩემი გულის ტკივილი, დამოკიდებულება. მეც არაფერს აღარ გეტყვით. კანდელაკს გითხეთ, მე რას მეკითხეთ? კანდელაკს გითხეთ. მე ჩემი გულის ტკივილი გითხარით, მე არ ვარ ის ადრესატი, ეხლა რომ ემოციის გარეშე თქვენთან ისაუბრებს. ჩემი ძმა არის ახლა კიევში, იბომბება კიევი და მე გთხოვთ, რომ შალვა რამიშვილს არ მოусმინოთ, მოусმინოთ უკრაინელებს. მადლობა. მე ამოიწურა ეს საკითხი. შეუძლია და უკრაინაში რა ვითარება? სოფლიოს შეუძლია ძალიან მკაცრი სანქციები, რაც თქვა ბაიდენმა. სოფლიოს შეუძლია მხარდაჭერა. სოფლიოს შეუძლია რა თქმა უნდა ის, რომ ზელენსკი მისი ხელისუფლება არ დატოვოს მარტო. სოფლიოს შეუძლია ის, რომ რეალურად პუტინი მოგვიდოს ეკონომიკურად და რა თქმა უნდა ეს იყოს ბოლო პუტინის გაბრძოლება. ეს შეუძლია სოფლიოს და ჩვენ უნდა ვიყოთ ჩართული ამ ანტიპუტინისტურ კოალიციაში. დიახ, მადლობა.